ფილმშთებს საკამათო თამარი ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. თქვენ ძალიან ზუსტად იცით ამ პერიოდში რა ხდება, ხო, გამოძახებებიდან გამომდინარე რა გვაქვს დღეს რა, რომელი გარდა კორონავირუსისა რა თქმა უნდა. იმის რამდენად დატოვა ამ ყველაფერმა კვალი და რამდენად შეიძლება რომ ეს კვალი შედეგები დღეს ვნახოთ, ხო, რომ ის ბავშვები იყვნენ სახლში აქტიურად გარეთ ვერ გადიოდნენ, რა სახის ვირუსებთან გვაქვს ახლა ამ სეზონზე შეხება. გამარჯობა, მივესალმები თქვენს მაყურებელს, მივესალმები განსაკუთრებით ვულეთ ჩვენს პატარებს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. სამთვიანმა სახლში ყოფნის პერიოდმა, როგორც იქნა გამოვედით, მოიხსნა რეგულაციები, დადგა ჩვენთვის ნანატრი ზაფხული და შესაბამისად ამ გამოსვლის შემდეგ აღმოჩნდა, რომ ცოტა დასუსტდა ორგანიზმი. დიახ, რა თქმა უნდა, და სამწუხაროდ იმატა, როგორც იყო მოსალოდნელი, ბავშვებიც გარეთ გამოვიყვანეთ, გარეთ გამოვედით, ცოტა სირთულით, ცოტა შეშეთ, მაგრამ როგორც იყო მოსალოდნელი, იმატა სეზონურმა, ტიპიურმა, ბანალურმა ვირუსულმა ინფექციებმა. მაგრამ ამ ეტაპზე გავრცელებული ვირუსული ინფექციები არ გამოირჩევა აგრესიულობით. გახანგრძლივებულად მიმდინარე ტემპერატურულ რეაქციებით არ გამოირჩევა ეს ვირუსები. ძირითადად 4-5 დღის განმავლობაში ბავშვები ნელ-ნელა ეტაპობრივად გამოდიან მდგომარეობიდან ყოველგვარი გართულების გარეშე. ძირითადად მაინც ამ ეტაპზე გავრცელებულია ნაწლაური ინფექციების სეზონური ვირუსებია და ზედა სასუნთქი გზების ვირუსული ინფექციები, ძირითადად ვირუსული გენეზის მწვავე ფარიკიტების სახით არის წარმოდგენილი, რომლის ძირითადი სიმპტომი არის სამსუბუ კადმიმდინარე ყელის ტკივილი და ძირითადად ტემპერატურული რეაქცია. და ტემპერატურა რამდენი შეიძლება ამ პერიოდში ავიდეს? ყელის სიცხეს რო ეძახიან, ხო, და ახლა ის ტემპერატურა. ხო, და ყელის სიცხე როგორც ვთქვით, მაღალია, ხო, ეს არ არის დაბალი. საერთოდ ბავშვთა ასაკში დაავადებების მიმდინარეობის დროს ძირითადი წამყვანი სიმპტომი არის ტემპერატურა. ამიტომ ტემპერატურის სწორად მართვა აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ დისკომფორტი მოხსნათ, რაც აწუხებს ბავშვებს ტემპერატურის დროს და ტემპერატურა რაც შეიძლება მართვადი და რეგულირებადი გავხადოთ. როცა დავაფიქსირებთ ტემპერატურას, გავსინჯავთ და არის მაღალი ცხელება, მაღალ ცხელებად ითვლება 38 ნახევარი. 38 ნახევარი. და ეს ვიცით, რომ 38 ნახევარზე ქვემოთ ჩვენ არ უნდა მივცეთ დამწევის საშუალებას. რა თქმა უნდა, ამ დროს ორგანიზმი ებრძვის და რა თქმა უნდა, უნდა ეცადოთ ვაცალოთ ორგანიზმს, საკუთარ იმუნიტეტმა იმუშაოს და შეებრძოლოს გამომწევს. როგორც კი დავაფიქსირებთ მაღალ ცხელებას, პირველ რიგში ვაზრებთ, რა თქმა უნდა, სიცხის დამწევს და შემდეგ უკვე გადავდივართ ფიზიკური მეთოდებზე. ეცადოთ, რომ არ იყოს სიცხის დამწევის იმედზე, რომ სიცხის დამწევის იმედზე, იმიტომ რომ სიცხის დამწევი უმრავლეს შემთხვევაში ცოტა გვიანის ის დაახლოებით რამდენ წუთში? დაახლოებით თუ დავტოვებთ ბავშვს ყურადღების გარეშე, ანუ ფიზიკურად არ დავეხმარები და მხოლოდ ტემპერატურის დამწევის იმედზე ვიქნებ, შეიძლება საათნახევარი, 2 საათი იწვალოს ბავშვმა. ამ დროს პირველ რიგში რასაც ვაკეთებთ, ამ გადავდივართ იმ წუთაზე ფიზიკურ მეთოდებზე, უნდა შევმოწმოთ ბავშვ კიდურები, ხელები და ფეხები და როცა ვნახავთ, რომ ცივია და უმრავლეს შემთხვევაში ცივია ბავშვს, პერიფერიული სპაზმია ამ დროს და ყველა ვარიანტში უნდა გავათბოთ ბავშვები, როგორც მოახერხებთ, დავათკუნოთ უნდა. გამიგია მაგალითად ცხელწყალში ფეხები ჩაყოლოთ. კი ბატონო, სასურველია, როგორც კი ცხელწყალში ფეხებს ვაყობდით, რა თქმა უნდა, თუ ცივი აქვს ფეხები, ასეთ შემთხვევაში ჩვენ ტემპერატურის მატების პროცესს ვაჩერებთ. ანუ ერთი მარტივი რაღაცა შეგვიძლია დავიმახსოვროთ, სანამ ტემპერატურა სხეულის ყველა წერტილზე თანაბრად არ გადანაწილდება, ანუ არ გათბება ორგანიზმი, არ ჩამოდის და ამიტომ ამ კონდიციამ დემისვლაში ჩვენ ვეხმარებთ ორგანიზმს გათბობით. როგორც კი ტემპერატურა პიკს მიაღწევს, ანუ გათბება ორგანიზმი, შემდეგ იწყებს კლებას, მაგრამ მაინც ამ ეტაპზე გადავდივართ დახმარების მეორე, რა თქმა უნდა, ეს არის დასილვა. ვიღებთ ნელ თბილზე უფრო მაღალი ტემპერატურის წყალს, დავასვლელით პატარა უხეშ პირსახოთ შედარე, აი ვაფლის პირსახოთ რომ ეძახეთ, დავწუროთ, ანუ ხელში გვიჭირავს ნელ თბილი პირსახოთში. და არაცივი. რა თქმა უნდა, ვეცადოთ, რომ ცივი ტემპერატურის მართვის დროს ხელს არასდროს არაფერი არ მივაკაროთ და ვიწყებთ აი მასაჟის დონეზე, ბავშვებს დისკომფორტი არ აქვს და პირიქით შეამოვნებთ ამ ნელ თბილი პირსახოცით დაზილვას. გულკეთი დავზილოთ მომენტალურად, მშრალ პირსახოცით გავამშალოთ, ზურგი დავზილოთ, გავამშალოთ, საზარდულის არეები, იღლიის ფოსოები, როგორც კი ზელვას ვიწყებთ, რა დონის ტემპერატურაც არ უნდა იყოს, ნელ-ნელა ეტაპობრივად და 7-8 წუთში ხშირად გვეკითხება მშობელი, რომ ექიმო, რამდენი
din hansam zilot, de rombel temperatura, am deci am avut anul temperatura. Roța, irveli drebia, da, gvite, ce în virus, iată, bacteria, ce ar vizit, identificarea arvaxe, amitom, e brutis organismi, da, și s-a bamisat temperatura, ar izu martavi, amitom, brzolis režim și a organismi, da, și s-a bamisat cele, da, balci, prebze, ozdat, eu spet, dacă vor să ozdat, ce nimeni, temperatura, ar ce am uitat, piropita, cele, temperatura, da, zeli, spot, ce am uitat, ozdat, ce nimeni, dacă vor să tundat, ozdat, ha, mi-e magram, tu am temperatura, se bavșui, acadeuria, disconfort organistis, ci trebuie să irem, să pe psihic, zic, tama și schasiația, dar când am dat șved, asta temperatura, ce am uitat, cauzăm tamer, acolo, gverdi, tunda, au ce vă tras gasmit, cu atât, mitebi, romel, țari, scaur, cele, bule, bebe, biscam, cu smeni, cu smeni, asta tiari, zmrianit, indebe, magari, tat, spirit, tazel, cu un tweet, nelt, pilit, sclit, tas, ara spirit, cu atât, ai ratom, da, ai smitebi, da, am scurat, dar ratom, ai sau ce am problema, ce s-a întâmplat, gvihsi, amitom, damatevi, draga, sraga, ce s-a cerut araris. Anu, roca, vasham, ta spirit, sa ansvar, sa tkva, unda ga migia da uamra, șekit, pe psi, smet, amis, ce s-a cheba, zogđi laris, alergiuli reacția, ani ucitli de bat bauševs, tuton sunice, specificul sunice, ansuhevs bauševs, amitom, ratom, roca, ce guzilea, ce eu le brim vas alma, mokce, ce s-a întâmplat, ce de ghe, ratkva, unda, da, vi vizcote, smrjani, askevi, ratkva, unda, da, vizionare. Ce e ceva de disconfort? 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 Ce da, rodis a avut temperatura, s-a dat un aur, deci o cunci aveliot. Da, s-a gândit, uite, hlavem. Anu, banalura, da, zaliam soboca din dinar virusul, infecții, sponze, ziritate, descoala periari, sac și martoade, ce s-a nișnava tu cu bine, am asem șoble, eda, mama, magram, arari sa ce rozet, vedeți, am nevoie ce trova, afmaro, tandroț, am nevoie ziritate, adică e ba adecvatori, ce am să vii cu și cithe, bismireba, amit om, veți sa dot rom, tu sa, sac și spirobe și cabodim, pașem, magram. Tu sami dris șemdec. Temperatura este alga, ale bise națvalat, mate bise gmitis. Și intervalele bisemții, da, temperatura pșoris, da, da, cum e mata ahalici, ule, besari zgrebineva, pagarati, sutkuz gazneleva, hvela, camunda din ițuirida, șeleva camunda care zgaștes, esari supe, cancașes, nici nebi romli, rosas, auțileva tunda mi umar tot echims, am drusat camunda, echimi, irvelet abze, sisca așa, disai tu analiza ketebs, da, am analizis pe care tu gadați uitați, hrmacole, vepșiți, au vedet tot, da, deci tot trăim eu medicamentul. Cauzăm tamer. Magal temperatura este atom gweshiniak. Smeniero, și ești lebo gulcratski gamoițios bavșem. Și hai, gansa cu trebit rasa, ești bavșem și unda vii gotfit hilat, da, i gibes gulcri, șem tvoiebi rodisaris, saris, corogacindes. Să ai tot gulcra, e zalian sensitivuri temari, și o blebi tu zalia, și rad gwekit hebian, arom homargan mitardeva ekshinia, da, bune brilia, da, cam da. Homargan mitardeva ekimo, rogor movicce, gulcri, șem tvoiebi, rad cam da, gulcra, ziritada, vitardeva, eksitvidan, eksclande, am asak obriv categoria și da, hlobit oridan, or procentam de vitardeva, gulcra, gulcra, esaris, temperaturis, ponze gamitare, bulidara, temperaturit gamuțuleului gulcra. Gulcra, si tu ai să dau de bismim din are obitros, organiști, camomușave, buli, organiști, spir, camomușave, buli, ci toc, inevi, amitop, temperatura, ara, atunci, va șeleva, dabal, temperatura, zesca, dia, da, șeleva, bagal, temperatura, se. Am dros, zirit, adat, conevis, argua, șeizleva, iucos, aris, idure, vis, da, sahis, ile bise u controlo cancalis mzgavsi mozraobebi amiton pirlali rasats vaketebt es zalian znelia mshoblistvis amis ai bunebrivia magram shekhedva magram pirlo rats unda gavaketot es aris gverdze unda davatsvinot bavshi gverdze romel khares amas marginmas ara shoba rogorts moakherkhebt amas unda sheukhnat shvidi garemo bavsh u savto garemo autsilebat otakunda ipos ganiavebis rezhimshi da tu mcidro datsvia bavsh autsilebat unda gavhadot zalian khshidat ere
ხდებიან მშობლები და პირშეუდებენ რაღაც თიც ყოვს ცდილობენ თითქოს ენა გადმოწიოდია რა თქმა უნდა არავე თავ შემთხვევაში ამ ქმედებებს არ უნდა მივმართოთ გვერდზე ყოფნის დროს ჩვენ ვაკეთებთ პრევენციას რომ ენა უკან არ გადავიდეს არ დააცოს ხორხსარხვევის ხორხსარხვედი და ჟანგბადის მიწოდება არ შევაფერხოთ ეს ბუნებრივად კეთდება და რამდენიმე წუთში ძალიან ძნელია მის მშობლისთვის ამის ყურება მაგრამ რა თქმა უნდა არ უნდა ჩავერიოთ რომ არ გავახანგცლივოთ ეს პროცესი რამდენიმე წუთში ეს მშობლისთვის ძალიან ბევრია მაგრამ 2-3 წუთში მაქსიმალურად თუმცა ფებრილულია გულყრა ასეთ შემთხვევაში მალევე თავისით გამოდიან ბავშვები მდგომარეობიდან როგორც კი გამოდიან მდგომარეობიდან ბავშვები გაუგნებული არიან ძილიანობისკენ არის შეშინებულები და ძილიანობისკენ აქვთ მიდრეკილება მინდა მშობლები დავამშვიდო რომ რომლებსაც გადატანილი აქვთ ეს ფებრილული გულყრა თავის ტვინში დაზიანებებს არიწვევს დიახ და სწორად უკვალოდ ხრება დიახ სწორად უკვალოდ ხრება ძალიან შეშფოთებული არიან მშობლები რომლების ბავშვებმაც გადაიტანეს ერთხელ ფებრილული გულყრა მათ გონიათ ყოველი ტემპერატურის დროს გონიათ რომ ისევ განვითარდება მე მინდა ისინი დავამშვიდო რომ შეიძლება მთელი ცხოვრება საერთოდ არ განვითარდეს რა თქმა უნდა და ასე უკვალოდ ხრება ძირითადად ანუ თავის ტვინში დაზიანებების გარეშე ძალიან მნიშვნელოვანია. Ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის.